მხარდაჭერა ბრიუსელიდან ჩილო ატლანტიკურ ალიანსში გაფართოების პოლიტიკას მხარს უჭერენ და მკაფიო და ამბობენ რომ კარი კვლავ ღია. ეს კი იმას ნიშნავს რომ საქართველო ნატოსთვის ერთ-ერთი მთავარი საკითხია. თავის მხრივ თბილისი ალიანსის ძლიერ პარტნიორად რჩება. საქართველო ნატოს ოპერაციებში მნიშვნელოვან კონტრიბუციას განაგრძობს და ალიანსის სრულფასოვანი წევრობისთვის მზადყოფნასაც აცხადებს. ნატოში გაწევრიანების გზაზე გადამწყვეტია შეერთებული შტატების მხარდაჭერა რომელიც სავარაუდოდ კიდევ უფრო გაიზრდება. ნატო მახულაძე გვეტყვის უფრო მეტს პირდაპირ ეთერში და ნატა მომავალი სამიტისგან რომელიც ივლისში უნდა გამართოს და მას წევრი ქვეყნების ლიდერები დაესწრებიან. რა მოლოდინი უნდა ჰქონდეს თბილისს? Ჩვენ დღეს ვესაუბრეთ საგარეო უწყების ხელმძღვანელს დავით ცალკალიანი ამბობს რომ 2011 წლის სამიტი იქნება ერთგვარი მოსამზადებელი შეკრება 2022 წლის სამიტამდე. 2022 წლის სექტემბერში ალიანსის წევრი ქვეყნები უფრო დიდი შემადგენლობით შეიკრიბებიან და უკვე სავარაუდოდ გაფართოების საკითხი დღის წესრიგის მთავარი თემა იქნება. ნიშანდობლივია რომ ნატო შტაბინაში ნატოს ღია კარის პოლიტიკის ფარგლებში საქართველო ისევ საკვანძო საკითხია. რეგიონის უსაფრთხოების კონტექსტში საქართველო მნიშვნელოვანი დასაყრდენია ოფიციალური ვაშინგტონისთვისაც. ამჟამად ბრიუსელში მინისტერიალს ენტონი ბლინკენი სტუმრობს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი საქართველოს ნატოს ქოლგის ქვეშ განიხილავს. ამას აშღერებს ის ყველგან. რუსეთისგან მომდინარე საფრთხეების მიუხედავად, სწორედ მისი ამ დამოკიდებულების გამო შესაძლოა ბაიდენის ადმინისტრაცია იყოს ერთგვარი ლობისტი საქართველოს ნატოში გაწევრიანების გზაზე. მაშინ როცა ოფიციალური თბილისი პოლიტიკური გადაწყვეტილებების მოლოდინშია, შტატების დომინანტობა, ასე ვთქვათ, ალიანსში შესაძლოა ხელს შეუწყობს ნატოში საქართველოს მხარდამჭერი პოზიციის გამტკიცებას. საგულისხმოა ის გარემოებაც, რომ საქართველო უკვე მოხვდა ალიანსის ხედვის დოკუმენტში 2030 წლისთვის, რომელიც ნატოს გემდივნის დაკვეთით ექსპერტებმა შეიმუშავეს. დოკუმენტის სარეკომენდაციო ნაწილში ხაზგასმულია, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი და ასპირანტ ქვეყნებთან მიმართებაში დიალოგი უფრო მაღალ, თვისობრივად უფრო ახალ დონეზე უნდა ავიდეს. ახლა ქართული მხარე მუშაობს, რომ იგივე აქცენტები იენს სტოლტენბერგ NATO's door remains open. ნატოს ღია კარის პოლიტიკის ფარგლებში საქართველო ისევ საკვანძო საკითხია. ალიანსის გენერალურმა მდივანმა აქცენტი პრესკონფერენციაზე რეგიონში რუსეთის აგრესიული გააქტიურების ფონზე საქართველოს სუვერენულ არჩევანზე გააკეთა. Მე ახლა ხან შევხვდი საქართველოს პრემიერ-მინისტრს და მასაც ორგანიზაციის ასეთივე გზავნილი გადავეცი. ნატო მხარს უჭერს საქართველოს ძალისხმევას გაწევრიანდეს ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. ჩვენ საქართველოს მხარს უჭერთ სხვადასხვა გზით. ნატო მხარს უჭერს საქართველოში რეფორმებსა და დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებას და მხარდაჭერას განვაგრძობთ. მე შეერთებული შტატების ნაცვლად ვერ ვისაუბრებ, მაგრამ მოუთმენლად ველოდები ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანთან, ბლინკენთან შეხვედრას. ერთ-ერთი საკითხი, რაზეც ჩვენ ვიმსჯელებთ, ეს იქნება რუსეთი. რუსეთი ხშირად ამბობს, რომ მათ აქვთ გარკვეული უფლება ქვეყნებს უარი უთხრა ნატოში გაწევრიანებაზე. ბოლო ასეთი შემთხვევა ბოსნია-ჰერცეგოვინას მაგალითზე ვიხილებთ. ჩრდილოატლანტიკური ალიანსის გარეთ მყოფი ვერც ერთი ქვეყანა ამას ვერ გადაწყვეტს. ამ გადაწყვეტილებას იღებენ ნატოს წევრები და ასპირანტი ქვეყნები. ეს არის თითოეული სახელმწიფოების სუვერენული უფლება, მათ შორის საქართველოსიც, უკრაინასიც და ბოსნია-ჰერცეგოვინასიც. ის რომ საქართველო ყველა ნაკის რვალდებულებას ასრულებს და უკვე მოქმედებს როგორც ნატოს წევრი ქვეყანა, ამაზე ყურადღება საგანგებო ბრიფინგზე ალიანსში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელმაც გაამახვილა. ფაქტობრივად დაგლას ჯოუნსმა მინისტერიალამდე გაახმოვანა ის მთავარი პუნქტები, რომელზეც სავარაუდოდ უკვე დღეს ნატოს შტაბინაში ენტონი ბლინკენი ისაუბრებს. ამერიკის შეერთებული შტატები ძალიან ძლიერი მხარდამჭერია ნატოს ღია კარის პოლიტიკის. შეერთებული შტატები და ალიანსის ყველა წევრი მიიჩნევს, რომ ერის სუვერენული უფლებაა, რომ შეუერთდეს სასურველ ალიანსს და ჩვენ არ მივიღებთ იმ ფაქტს, რომ რომელიმე ქვეყანამ ამ ნების წინააღმდეგ ვეტოს უფლება გამოიყენოს. საქართველო რჩება ალიანსის ძლიერ პარტნიორად და მრავალწლიან ასპინანტ ქვეყნად. ალიანსი და შეერთებული შტატები განაგრძობენ საქართველოს მიერ რეფორმების განხორციელების პროცესს, საკუთარი დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებას, კანონის უზენაესობის მშენებლობას, ასევე ნატოსთან საკუთარი ძალების შესაძლებლობების გაძლიერებას და ამ რეფორმების პროცესით ის ცდილობს, რომ გახდეს ნატოში გაწევრიანების უფრო მეტად ძლიერი კანდიდატი. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ეს პირველი ვიზიტია ბრიუსელში. ის საქართველოს მხარდამჭერია და არაერთხელ საჯაროდ ახსენებს, რომ საქართველოს ნატოს ქოლგის ქვეშ განიხილავს. ენტონი ბლინკენი ნატოს გაფართოების და მის რიგებში საქართველოს მიღების მომხრეა. ის კარგად იცნობს რეგიონს, საქართველოში ორჯერ იმყოფებოდა. სავარაუდოდ ბაიდენის ადმინისტრაცია იქნება ერთ-ერთი ლობისტი საქართველოს ნატოში გაწევრიანების გზაზე. მაშინ როცა ოფიციალური თბილისი პოლიტიკური გადაწყვეტილებების მოლოდინშია, შტატების დომინანტობა ხელს შეუწყობს ალიანსში საქართველოს მხარდამჭერ
საკუთარი პოზიციის განმტკიცებას. Ამერიკის როლი უაღრესად დიდია ნატოში და სწორედ მათ სიტყვაზე და მათ ქმედებაზე დიდწილად არის დამოკიდებული, ასევე თუ როგორი იქნება მთლიანად ორგანიზაციის პოლიტიკა ღიაკარის კონტექსში. ამიტომ ის რომ თავად სახელმწიფო მდივანი უაღრესად პოზიტიურად უყურებს საქართველოს გაწევრიანებას ამ ორგანიზაციაში, ესე ძალიან დამაიმედებელია. Anthony Blinken ის პერსონა, რომელიც Joe Biden-თან ერთად ოვალურ კაბინეტში შტატების საგარეო პრიორიტეტებს განიხილავს. Სწორედ მის მიერ შეგროვებულ ინფორმაციას ეკუთვნობა პრეზიდენტი. Joe Biden-ი 2021 წლის ნატოს სამიტის მონაწილე იქნება. საქართველოს საგარეო უწყების ხელმძღვანელი ამბობს, რომ ეს იქნება ერთგვარი მოსამზადებელი სამიტი 2022 წლისთვის. 2022 წელს ალიანსის წევრი ქვეყნები უფრო დიდი შემადგენლობით შეიკრიბებიან და უკვე სავარაუდოდ გაფართოების საკითხი დღესასრიგის მთავარი თემა იქნება. Levantele summit-ი ერთგვარად განიხილება როგორც მოსამზადებელი 2022 წლისთვის. Მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც მუდმივად ვართ კავშირზე ჩვენს ნატოელ პარტნიორებთან, რადგანაც ის პროგრესი, რომელიც ქვეყანას აქვს ნატოში ინტეგრაციის კუთხით, იგივე პრაქტიკული ინსტრუმენტების შესრულების თვალსაზრისით, იყოს შესაბამისად ასახული სწორედ ღიაკარის პოლიტიკის კონტექსში, თუ კი მსგავსი სახის გადაწყვეტილება ან დეკლარაცია იქნება მიღებული წელს. Vizitii შემდგომ აქ ახალი რეალობა ჩამოყალიბდა. Მშვენივრად ეტაპზე გადავდივართ ახლა 21 წლის ივნისში სავარაუდოდ როდესაც იქნება სამიტი და შემდგომ უკვე როგორც მოგეხსენებათ მომავალ წელს სექტემბერში. Მე ვფიქრობ რომ საქართველომ დაიმკვიდრო უკვე ეს ადგილი რომელიც შეეხება გაფართოების პოლიტიკას, რომელიც შეეხება მომავალ ნაბიჯებს წინ ამიმართულებით და შავი ზღვის სახელმწიფოების თემას. Убрало ხლარი მიღებული საგები პოლიტიკური გადაწყვეტილება. Ის რომ ნატოსთან ინტენსიური კონსულტაციები გაგრძელდება, ამას ადასტურებენ საკანონმდებლო ორგანოში, მიდოპრო რუსეთის აგრესიის ფონზე, რომელსაც რეგიონში დომინანტის როლის მორგება სურს. Ყველანაირი რეფორმა, რომელიც საჭიროა ნატოს წევრობისათვის, საქართველოს ხელისუფლება ამ რეფორმას გაატარებს. Ეს არის ჩვენი როგორც საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების რეზოლუციის ნაწილი, არის ასახული ამაში, ასევე ეს არის ჩვენი საკონსტიტუციო ამოცანა, შესაბამისად ჩვენი ხელისუფლება მზად არის იმისთვის, რომ ეს რეფორმები გაატაროს. Ის პროგრესი, რაც საქართველოს სახელმწიფოს აქვს ნატოსთან დაახლოების კუთხით ბოლო წლების განმავლობაში, ეს აღინიშნა კიდევ ერთხელ და დღესდღეობით ჩვენ ვართ იმდენად ახლოს ნატოსთან, როგორც აქამდე არ ყოფილა ჩვენი სახელმწიფო. 2020 წლის დეკემბერში ნატოს საგარეო საქმეთა მინისტერიალის ფარგლებში განახლებული ნატო საქართველოს არსებითი პაკეტი დამტკიცდა. საგულისხმოა ის გარემოება, რომ საქართველო უკვე მოხვდა ალიანსის ხედვის დოკუმენტში 2030 წლისთვის, რომელიც ნატოს გემდინვის დაკვეთის ექსპერტებმა შეიმუშავეს. დოკუმენტში ხაზგასმულია ღიაკარის პოლიტიკა საქართველოსთან მიმართებაში. ქართული მხარე მუშაობს, რომ იგივე აქცენტები აისახოს იენს სტოლტენბერგის ხედვის დოკუმენტშიც. ასევე საქართველო ყველაზე მსხვილი კონტრიბუტორია ავღანეთში ალიანსის არაწევრ ქვეყნებს შორის.